საღამოში დობისა თქვენ უყურებთ ასევე უსმენთ პირდაპირ საუბარს ეკაბერიძესთან. ნაციონალური მოძრაობის ლიდერები ამომრჩევლებს რესტორნებში ხვდებიან. ბოლო კვირების მანძილზე არაერთი მასალა გავრცელდა იმის შესახებ, თუ როგორ ხვდებიან მართველი პარტიისა და აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლები მოსახლეობას. დღეს სამგორში რესტორან ელიჩი პედაგოგებს ხვდებოდნენ დავით ბაქრაძე, გიორგი მელაძე, გიგი უგულავა და ზაალ სამადაშვილი. დღესვე გავრცელდა ინფორმაცია ფოჩი შეხვედრის შესახებ, სადაც პავლე კუბლაშვილმა, ეკა ხერხეულძემ და შოთა მალაშხიამ სარიტუალურ სახლ მონოპოლში შეკრები მოსახლეობას ხელისუფლების გაკეთებული და გასაკეთებელი საქმეები გააცნეს. არღვევენ თუ არა კანონს ხელისუფლების წარმომადგენლები, როდესაც ასეთ შეხვედრებს მართავენ. ამ შეკითხვაზე პასუხის მიღებას გადაცემის მეორე ნაწილში კახა კახიშვილისგან შევეცდებით. მანამდე კი რომელ პოლიტიკურ პარტიას აქვს უკეთესი მხარდაჭერა დასავლეთში და რატომ გახდა აქტუალური საქართველოს ნატოში ინტეგრაციის თემა? პირდაპირ საუბარი ალექსი პეტრიაშვილთან. თქვენ უყურებთ და ასევე უსმენთ პირდაპირ საუბარს. ალექსი პეტრიაშვილია ჩვენი სტუმარი. საღამომშვიდობისებად მაგას. საღამომშვიდობის, მოგესალმებით. აქტუალური არის დღეს ნატოს და საქართველოს ურთიერთობის საკითხი, რაც ბუნებრივია უკავშირდება ნატოს მოახლოებულ სამიტს ჩიკაგოში, რომელიც უნდა გაიმართოს მაისის ბოლოს. როგორ ფიქრობთ, რამდენად არის შესაძლებელი, რომ საქართველომ ამ სამიტზე წაიწიოს წინ ალიანსში ინტეგრაციის თვალსაზრისით? გამომდინარე თუნდაც დღეს გავრცელებული არაერთი განცხადებიდან, გამოყოფ სენატორ მაკენის განცხადებას, რომლის თანახმადაც მაკენი აცხადებს, მინდა ნატოს წევრობაზე საქართველოს საკითხი განიხილონ, ძალიან დიდი ხანია ეს პოზიცია მიკავია. შარშან ჩვენ მივიღეთ კანონპროექტი, რომელიც მთავრობას ინსტრუქციას აძლევს საქართველოსთვის თავდაცვითი იარაღის მიწოდების გზები მოსინჯონ. ჩვენ გვინდა ეს დოკუმენტი შესრულდეს. ეს განცხადება დღეს სენატორმა მაკეინმა გააკეთა ვაშინგტონში, კარნეგის ცენტრში. გააკეთა არაერთი სხვა განცხადებაც, მოგვიანებით ჩვენ ამ განცხადებებსაც გამიხილავთ, მაგრამ ჩემი კითხვა მდგომარეობს შემდეგში: რა პერსპექტივა აქვს საქართველოს ჩიკაგოს სამიტზე? მოგესალმებით, ეკა, მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის. სარგებლობ შემთხვევით, პირველად გახლავართ ამ სტუდიაში, გილოცავთ არგომის წინარე დღესასწაულს, გილოცავთ და გილოცავთ ახალსახლობას. მადლობა. იმედი მაქვს, რომ ისეთივე და კიდევ უფრო მეტად წარმატებული იქნებით თქვენს მოღვაწეობაში, როგორც აქამდე. რაც შეეხება საქართველოს პერსპექტივებს ნატოში გაწევრიანებასთან და კონკრეტულად ჩიკაგოს სამიტთან დაკავშირებით, პირველ რიგში მინდა ერთნიშნულოვნად განვაცხადო, რომ მაკეინის განცხადება ამერიკის შეერთებული შტატების მხარდაჭერა ჩემთვის კიდევ უფრო მეტად მნიშვნელოვანია პრეზიდენტ ობამას ურღევი მხარდაჭერა საქართველოს ევროატლანტიკურ სივრცეში სრულფასოვანი ინტეგრაციის საკითხთან დაკავშირებით. ეს ძალიან მნიშვნელოვანია კონგრესის, სენატის სხვა დოკუმენტები, რომელიც იქნა მიღებული ამ ხნის განმავლობაში საქართველოს მხარდასაჭერად. ეს ცალსახად მეტყველებს იმაზე, რომ ამერიკის შეერთებული შტატების მხარდაჭერა არის მტკიცე, ურყევი და მომავალზე ორიენტირებული და საქართველოს ინტერესებს. მაგრამ ამასთან ვე უნდა აღინიშნოს ის გარემოებაც, რომ საქართველომ თავისთვის, ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი მოსახლეობისთვის და ჩვენი მომავლისთვის უაღრესად უმნიშვნელოვანესი შეიძლება ითქვას ამოცანები უნდა შეასრულოს და უნდა ჩააბაროს გამოცდები. ეს დამკვიდრდა ტერმინი ნატოს სივრცეშიც, ნატოს უმაღლეს ეშელონებშიც და ბუნებრივია ჩვენს პარტნიორ ქვეყნებშიც ამ გამოცდებს, რა თქმა უნდა, ქვია საპარლამენტო და საპრეზიდენტო არჩევნები. თუმცა მანამდეა სამიტი ჩიკაგოში. ცალსახად, ამიტომ ამ შემთხვევაში საუბარი, რა თქმა უნდა, არ არის სასაცილოდ იქნებოდა ამაზე ლაპარაკი საქართველოს გაწევრიანებაზე, მაგრამ საუბარია იმაზე, იქნება თუ არა რაიმე სახის კონკრეტული წინსვლა. ნუ მაგალითად დღეისთვის ასპირანტი ქვეყანაა საქართველო. მე მინდა გითხრათ, რომ ეს პირდაპირ იქნება დამოკიდებული და პასუხისგებლობა ამასთან დაკავშირებით პირდაპირ ეკისრება საქართველოს ხელისუფლებას და რას გულისხმობ განმარტავ ახლა. პროცესი და შედეგების შეფასება, რომ თუ როგორ მიმდინარეობს საქართველოში დემოკრატიზაციის პროცესი, არ არის ერთი დღით განსაზღვრული, არ არის ერთ კონკრეტულ არჩევნების დღეზე დამოკიდებული და ბუნებრივია, ეს წინა პროცესი აუცილებლად ასეთივე ყურადღების ქვეშ არის მოქცეული ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების ხიდან, რასაც ჩვენ ძალიან მივესალმებით, იმიტომ რომ საქართველოს ხელისუფლებას კარგახანია უკვე, უფრო სწორად კი მას მერე, რაც ბიძინა ივანიშვილი შემოვიდა ქართულ პოლიტიკურ სივრცეში და იგი ჩაუდგა სათავეში ყველაზე ძლიერ ოპოზიციურ გაერთიანებას,
მას მერე ხელისუფლება იმდენად არაადეკვატურია, რომ შეცდომებს უშვებს როგორც საერთაშორისო არენაზე და საგარეო ესე ვთქვათ ფრონტზე, ისე საშინაო ეს იმოქმედებს აუცილებლად იმოქმედებს იმიტომ რომ საქართველოს საერთაშორისო კოალიციაში, უსაფრთხოების კოალიციაში, კონკრეტულად ავღანეთში საქართველოს შეიარაღებული ძალების მონაწილეობა და მე კიდევ ერთხელ სარგებლობ შემთხვევით, რომ მადლობა გადაუხადო ჩვენს ჯარისკაცებს, რომლებიც საკუთარი სიცოცხლის ფასად საქართველოს სახელს ამაყად ატარებენ და ჩვენ არაერთხელ გვიამაყია მათი ნამოქმედარის და ნამოღვაწარის გამო. მიუხედავად ამისა, საქართველოს წინსვლა და საქართველოს დაახლოება ევროატლანტიკურ სტრუქტურებთან პირდაპირ არის დამოკიდებული ქვეყანაში დემოკრატიული ინსტიტუტების განვითარებით. დღეს ამისი ნიშნები, როდესაც საუბრობთ კონტროლის პალატის საქმიანობაზე და ჩვენ აღარ საუბრობთ კონკრეტულად თქვენ და მე, მხოლოდ ამის შესახებ საუბრობენ ამერიკის შეერთებული შტატების სენატში, ამის შესახებ საუბრობენ ევროპულ ძალიან მნიშვნელოვან სტრუქტურებში, ევროკავშირში, დღეს ბრიუსელში და სხვა დედაქალაქებში არის საუბარი, შორს არის ქალბატონი მოგელაძის სახელი გათყორცნილი უკვე. და თქვენ ფიქრობთ, რომ მოგელაძემ შეიძლება ხელი შეუშალოს საქართველოს კონტროლის პალატის საქმიანობის ნეგატიური შეფასება არის ერთ-ერთი იმ უჯრედთაგანი, რომლის შემოხაზვაც აუცილებლად მოხდებოდა სამწუხაროდ. გარდა ამისა, ის ქმედებები, რომელიც კონტროლის პალატამ განახორციელა და იმ სახით განახორციელა, როგორც ჩვენ ის ვიხილეთ, 300-ზე მეტი ადამიანის ყოველად ცინიკურ და ყოველად ესე იგი ისეთი ფორმებით, რომელმაც 30-იანი წლები მოგვაგონა თითოეულ ჩვენთაგანს, ხო, ასეთი ფორმები დაკითხვა არცერთ ქვეყანაში დღეს, დემოკრატიულ ქვეყანაში არ ხდებოდა, არცერთ ჩვენს მეგობარს ეს არ გამოპარვია. გარდა ამისა, ის კანონები, ის დრაკონული კანონები, რომელიც იქნა მიღებული, მთელი ჩვენი საერთაშორისო თანამეგობრობები და პარტნიორები მოგვიწოდებენ მოსწორებული, ესეთი დამკვიდრებული ტერმინია უკვე, თანაბარი წინასაარჩევნო პირობებისა და კონკურენტუნარიანი გარემო შექმნა. ეს არის ის მინუსები, რომელსაც შესაძლოა მართლაც მიაქციოს ყურადღება. აუცილებლად მე დარწმუნებული ვარ ამაში. მაგრამ როგორც წესი საერთაშორისო არენაზე არაერთი დადებითი შეფასება გაისმის, მაგალითად საქართველოში განხორციელებული თუ მიმდინარე რეფორმების მიმართ. ეს საუბარია იმაზე და ამაზე ისაუბრა ამერიკის პრეზიდენტმაც, რომ საქართველო რეგიონში არის პრინციპში სამაგალითო ქვეყანა, როგორც დემოკრატიულობის ხარისხით, ასევე როგორც რეფორმატორი. ოპოზიცია ხშირად არ უსვავს ხოლმე ამას ხას, მაგრამ ფაქტია, რომ არსებობს დადებითი მომენტებიც. თანაც აქ არის სხვა მომენტებიც, მაგალითად ის, რომ თვითონ ნატოსავი ინტერესში ალბათ არის ინტეგრაცია საქართველოში, იმდენად რამდენადაც ამას განაპირობებს ჩვენი გეოგრაფიული მდებარეობაც. რატომ ფიქრობთ, რომ ამ შემთხვევაში ნეგატივი გადაწონის და არ ექნება წინსვლა ქვეყანას? მე მინდა ერთმნიშვნელოვნად აღვნიშნო, რომ ის, რაც პრეზიდენტმა ობამამ განაცხადა, ის იყო ერთ მთლიან კონტექსტში მოხსენიებული, დაწყებული რეფორმები, ხელისუფლების გადაცემა, ძელვადიანი თანამშრომლობის პერსპექტივები ეკონომიკურ თუ უსაფრთხოების სფეროებში, რომელიც დაგვირგვინდება, რომელიც ამ რეფორმების დაგვირგვინება პირდაპირ კავშირში არის და დამოკიდებული არის 2012 და 2013 წლის არჩევნების დემოკრატიულობაზე და თავისუფლებაზე. დღეს ამისი პირობები ნამდვილად არ არსებობს, სულ უფრო და უფრო მეტი კრიტიკა ისმის ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების მხრიდან და ძალიან სამწუხაროა, რომ უმეტესი ამ კრიტიკის ან საერთოდ არ არის გაგებული ხელისუფლების მხრიდან, ან პირიქით მათთვის სასარგებლო და ხელსაყრელი ინტერპრეტაციით არის ეს გადმოთარგმნილი. მაგალითად, მოწოდება იმის თაობაზე, რომ ბიძინა ივანიშვილისთვის მოქალაქეობის მინიჭებით შექმნილიყო ყველასთვის თანაბარი სიბრძე, მათ მიერ გადათარგმნილ იქნა როგორც კონსტიტუციის ჩვენი ქვეყნის მთავარი დოკუმენტის ფარატინა ქაღალდად ქცევაში. იმიტომ რომ რეალურად მათ მიერ განხორციელებული ქმედება რეალურად იმდენად აბსურდულია, იმდენად აგონიურია. თუმცა ამით მათ მიცეს პოლიტიკურ კონკურენტს იგივე უფლებები, რაც შეიძლება ჰქონდა მას როგორც მოქალაქეს, ხომ ასე, ანუ მას მისცეს საარჩევნო პროცესში სრულფასოვნად მონაწილეობა. ბიძინა ივანიშვილი და ჩვენ ყველა ხო ჩვენ დადებითად შეაფასეს ამას განვა, რა თქმა უნდა, ჩვენ განვაგრძობთ, იმას, რომ ბიძინა ივანიშვილმა ფორმალურად გაფორმდეს ის, რაც კარგახანია, ყველასთვის ცნობილია, ბიძინა ივანიშვილი
იყო არის და იქნება საქართველოს მოქალაქე, მას იმისთვის არ მოუთხოვია ჩვენ სხვათა შორის ისიც განვაცხადეთ, რომ ჩვენთვის არ აქვს მნიშვნელობა ხელისუფლება რა გადაწყვეტილებას მიიღებს, ბიძინა ივანიშვილი იქნება ქართული ოცნების კოალიცია, ქართული ოცნების საპრემიერ-მინისტრო კანდიდატი, ის არის ჩვენი კოალიციის ლიდერი და ის ძალიან მალე არჩევნებში გამარჯვების შემდეგ უბრალოდ ეს ყველაფერი გაფორმდება ორი კვირის ვადაში ფორმალურად. ამიტომ ხელისუფლებამ იპოვა ჩიხური მდგომარეობიდან სახის შენარჩუნების მიზნით მდგომარეობიდან გამოსავალი, ამაში გაიამხანა ქრისტიან-დემოკრატიული მოძრაობაც და მათ რეალურად ერთობლივად მე გულწრფელად გეტყვით, რომ ის გამოსავალი ნახეს, რომელიც გაჯიუტებული სააკაშვილისთვის შესაძლებლობა იყო ფანჯარა იმისთვის, რომ მან არ დათმო და არ მოაწერა ხელი იმ კანონიერ ქმედებას, რასაც ქვია, რაც არ უნდა იმსჯელონ სხვანაირად იკითხონ ნაციონალური მოძრაობის მოლაპარაკე თავებმა და ნაციონალურმა არხებმა, შავით თეთრზე წერია, რომ ბიძინა ივანიშვილის იურისტების მიერ განხორციელებული ყველა ქმედება მიზან მიმართული იყო იმისთვის, რომ კანონიერი ნატურალიზაციის გზით ბიძინა ივანიშვილს მიიღო ის, რაც უკანონოდ ჩამოართვა მიხეილ სააკაშვილმა აგონიაში. მაგრამ ეს ფაქტი უყურადღებოდ არ დარჩენია ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს ნამდვილად, რომ იმისათვის, რომ ერთი კაცის სიჯიუტე დაჟინება, რომ მე ამას ხელს არ მოვაწერ, მე უკან არ დავიხებ, იმისათვის, რომ ეს კიდევ უფრო დიდ და რთულ ვითარებაში კონფლიქტში არ გადაზდილიყო, ხელისუფლება წამოწავიდა იმაზე, რომ იპოვა მეისრე, იპოვა პარლამენტის სახით და იპოვა იმ გამოსავალში, რომელიც ყველა ჩვენ პარტნიორს შეაშფოთებს ნამდვილად, იმიტომ რომ კონსტიტუციას ჩვენი ამერიკელი პარტნიორები შეუცვლია ხელისუფლებას, რომ ალექსი კონსტიტუცია და დიდი შეშფოთება არ მოყოლია ამას. იქ განხორციელებული, იქ განხორციელებულ კონკრეტულ ქმედებებთან მიმართებაში ვენეციის კომისიას გახსოვთ თქვენ, მეურჯერი ყო ესეთი შემთხვევა, როდესაც ასევე იკარგებოდა თარგმანში კონკრეტული ინტერპრეტაციები, კონკრეტული რეკომენდაციები და არ ყოფილა წვავე რეაგირებები ვენეციის კომისიას, მოიცია რეკომენდაციები, ზოგი შესრულებულა, ზოგი არა, მაგრამ მოგეხსენებათ რეკომენდაციები არც არის სავალდებულო. ეს უაღრესად მნიშვნელოვანი საკითხი იყო, რომელთან დაკავშირებითაც უნდა ყოფილიყო ნაპოვნი გამოსავალი ჩიხური მდგომარეობიდან და ხელისუფლებამ ძალიან ცუდი გამოსავალი იპოვა, მე გულწრფელად გეტყვით. თავისთვის ხელისუფლებისთვის ცუდი, იმიტომ რომ ხელისუფლება, ხელისუფლებას არ იყო არც პოლიტიკური ნება და არც ვაჟკაცობა და არც გამბედაობა იმისთვის, რომ გაეკეთებინა ის, რაც ეკუთვნის ყველა ღირსეულ პოლიტიკურ მოთამაშეს. მინდა ისევ დავუმატოთ ნატოს საკითხს. დღეს ნატო შტაბინაში ალიანსის წევრი ქვეყნების საგარეო საქმეთა და თავდაცვის მინისტრების გაერთიანებული შეხვედრა იმართებოდა. რა ხდებოდა ამ თემაზე და რა საუბრები იყო საქართველოსთან დაკავშირებით, პირდაპირ საუბარს გავაგრძელებთ სარეკლამო ბლოკის შემდეგ, გადაცემაში რეკლამის დროა. ვაგრძელებთ პირდაპირ საუბარს ალექსი პეტრიშვილთან. ბატონო ალექსი, ნატო შტაბინაში ალიანსის წევრი ქვეყნების საგარეო საქმეთა და თავდაცვის მინისტრების გაერთიანებული შეხვედრა იმართება, რომლის მთავარი მიზანი არის სწორედ 21 მაისს ჩიკაგოში დაგეგმილი სამიტისთვის მომზადება. რასმუსენმა გააკეთა განცხადება, რომ ბრიუსელში, სადაც გაიმართა ნატო-რუსეთის საბჭოს სხდომა, ისეთი საკითხები განიხილეს, რომელზეც ალიანსი და რუსეთი ამ დრომდე ერთანხმდებიან, მათ შორის საქართველოს თემა. რასმუსენმა საერთაშორისო დაღიარებული საზღვრების ფარგლებში საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და სუვერენიტეტის მხარდაჭერას კიდევ ერთხელ გაუსვა მხარი, გაუსვა ხაზი, უფრო სწორად. როგორ ფიქრობთ, ის რომ საქართველოს თემა რჩება ისევ შეუთანხმებლად ამ შემთხვევაში ალიანსსა და რუსეთს შორის, რომელთან ფაქტია, რომ გაუმჯობესებულია დღეისათვის ალიანსის ურთიერთობა, ამაზე ასევე გააკეთა აქცენტი რასმუსენმა. თქვენ ისაუბრეთ მხოლოდ საშინაო ფაქტორებზე, იმ პრობლემებზე, რომელიც არის ჩვენთან დემოკრატიის თვალსაზრისით ხელისუფლების მხრიდან, მაგრამ ხომ არ არის უფრო მეტად ხელისშემშლელი ნატოში საქართველოს ინტეგრაციისთვის სწორედ რუსეთის თემა, სწორედ ის, რომ საქართველო ისევ რჩება და უკვე დიდი ხანი არჩება, მიუხედავად ვითარების ცვლილებისა, შეუთანხმებელ საკითხად რუსეთსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს, ან ამ შემთხვევაში კონკრეტულად ნატოს შორის? ბუნებრივია, ამ ფაქტორის
იგნორირება ნამდვილად არასერიოზული იქნებოდა ნებისმიერი ადამიანის მხრიდან, ვინც ამ საკითხს ყურადღებით ადევნებს, თვალყურს და მონაწილეობს მასში. რუსეთთან ურთიერთობიდან გამომდინარე და იმ მნიშვნელობიდან გამომდინარე, რომელსაც ანიჭებს საერთაშორისო თანამეგობრობა რუსეთს, ბუნებრივია, რომ საქართველო-რუსეთ შორის არსებული დაძაბული ურთიერთობები და ის მდგომარეობა, რაც გვაქვს დღეს, რომ ჩვენი ქვეყნის ტერიტორიების 20% ოკუპირებულია რუსეთის შეიარაღებული ძალების მხრიდან, ნამდვილად არა მხოლოდ საქართველოს ნატოში გაწევრიანების კონტექსტში, არამედ ზოგადად რუსეთსა და საერთაშორისო დემოკრატიულ თანამეგობრობას შორის ურთიერთობაში არის სერიოზული ხინჯი. დასავლეთი ჩვენი პარტნიორები, ჩვენი მეგობრები მხოლოდ და მხოლოდ მოუწოდებენ ხელისუფლებას იმისკენ და გახსოვთ კარგად, რუსეთსაც მოუწოდებენ, ბატონო ალექსი, სწორედ ამიტომ რჩება შეუთანხმებელ საკითხ. მოუწოდებენ საქართველოს, რომ მიუჯდეს მოლაპარაკების მაგიდას რუსეთთან, მიუჯდეს მოლაპარაკების მაგიდას და დაიწყოს მოლაპარაკების პროცესი, რათა მოხდეს გარკვეულ საკითხებზე შეხების წერტილების მოძებნა, რათა მოხდეს გარკვეულ საკითხებზე შესაძლო შეთანხმებების გამომუშავება. რა თქმა უნდა, რუსეთს მოუწოდებენ და ეს არავის არავიწყდება და მე მადლობის მეტი არაფერი გვეთქმის ნამდვილად ჩვენი საერთაშორისო პარტნიორებისადმი, რომ ის ვალდებულებები, რომელიც ნაკისრი არის რუსეთის მიერ იმ დოკუმენტზე, რომელზეც მათ ხელი მოაწერეს იმ აგვისტოს მძიმე დღეებში, მათ ის ვალდებულებები უნდა შეასრულონ. მაგრამ აქ არის უბრალოდ ელემენტარულად ორი მხარე აქვს, ხო, კონკრეტულ სიტუაციას და ვით არის. მაგრამ თქვენ ახლა საუბრობთ მხოლოდ საქართველოს მხარეზე, მოდი დავანებოთ თავი იმას, თუ ვინ არის საქართველოს ხელისუფლებაში, ან რა პოზიცია აქვს მას. მიუხედავად ამისა, არ ფიქრობთ, რომ რუსეთისთვის უბრალოდ მიუღებელია ნატოს ინტეგრაცია საკუთარ საზღვრებთან? ამის შესახებ არაერთი განცხადება გაკეთდა, როგორც დიმიტრი მედვედევის, ასევე პუტინის მხრიდან. ანუ დავივიწყოთ, ვინ არის საქართველოს ხელისუფლებაში, გამოვიდეთ რუსეთის ინტერესებიდან. როგორ ფიქრობთ, რამდენად შესაძლებელია დიალოგი იმ ქვეყანასთან, რომელიც კატეგორიულად წინააღმდეგია საქართველოს ნატოში ინტეგრაციის და მეტიც აგვისტოს ომის მიზეზად, სწორედ ამას ასახელებს? დავამატებ ბარემ დღევანდელ განცხადებას რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის, რომელიც აქცენტი გააკეთა იმაზე, რომ შესაძლოა დესტაბილიზაცია სამხრეთ კავკაზიას სიაში სააკაშვილის მორიგი ავანტურის გამო. ამ შემთხვევაში ხომ არ ფიქრობთ, რომ შესაძლოა სწორედ რუსეთის ინტერესშია აქცენტის გაკეთება საქართველოდან მოსალოდნელი საფრთხის შესახებ, იმიტომ რომ ამით შეფერხდეს თუნდაც ალიანსის ინტეგრაცია ჩვენს ქვეყანაში? მე მინდა გითხრათ, რომ საერთოდ მიკვირსო ლავრომმა განაცხადა ის, რომ საქართველო არის პარტნიორი ნატოსი და არის ის ასპირანტი ქვეყანა, ეს მოსკოვის გაოგნებას იწვევსო? განაცხადა მოსკოვს უნდა დაიჯეროს ცრემლების, უნდა ნუ დაიჯერებს, მაგრამ რეალურად ჩვენი გზა ეგა გადის დემოკრატიული ინსტიტუტების შენებობაზე, ჩვენი უსაფრთხოების ყველაზე ძლიერი გარანტორი ამ კონკრეტულ ვითარებაში არის სტაბილური დემოკრატიული განვითარებული ინსტიტუტების მქონე საქართველო, რომელშიც შიდა რყევები და ის ინსტიტუტები, რომელთა შორისაც იქნება დაბალანსებული ხელისუფლების შტოები, ეს იქნება მყარი, ძელვადიანი, უზრუნველყოფელი ჩვენი ქვეყნიში და უსაფრთხოების. მე მინდა გითხრათ, ეს მარტივი ნამდვილად არ იქნება? რუსეთმა რეალურად კონკრეტული თავისი ინტერესი უნდა ნახოს საქართველოსთან ურთიერთობაში, ეს არ უნდა იყოს საქართველოს ინტერესების ხარჯზე. რა შეიძლება იყოს, დიდი ბოდიში შემოგვაწყვეტინებთ, უბრალოდ რობერი არ გვაქვს და მართლა მაინტერესებს, რა შეიძლება იყოს ისეთი ინტერესი რუსეთის მხრიდან, რაც დაათმობინებს მათ კურსს, რომ საქართველო მათი მოსაზღვრე ქვეყანა არ უნდა იყოს ნატოს წევრი? ამ შემთხვევაში კონკრეტულად საქართველოზე კი არა საუბარი, არამედ იმაზე, რომ რუსეთს არ სურს თავის საზღვართან ნატო. კი, რუსეთს არ სურდა პირველი ტალღა, რუსეთს არ სურდა გაფართოების მეორე ტალღა. მე შემიძლია გითხრათ, რომ
ამ ფორმულების მოძებნა ეკონომიკური ურთიერთობების განვითარებაში შესაძლებელია. ჩვენ იმის ილუზია ნამდვილად არავის არ აქვს, რომ ხვალ, როდესაც შეიძლება ხელისუფლება და სააკაშვილი წავა ხელისუფლებიდან, ჩვენ მივიღებთ იმას, ან დავსხდებით მაგიდასთან რუსეთის ფედერაციის წარმომადგენლებთან და ყველაფერი ძალიან მარტივად გადაწყდება. პირიქით, უფრო წამგებიანი პოზიციიდან ვიწყებთ, მოგვიწევს ჩვენ დაწყება მოლაპარაკების პროცესის. მაგრამ ამისათვის რას გულისხმობთ უფრო წამგებიან პოზიციაში? თქვენ იქნებით უფრო წამგებიან პოზიციაში, თუ მიგაჩნიათ, რომ ხელისუფლება დაახენა წამგებიან პოზიციაში? საქართველო იქნება მოლაპარაკების მაგიდასთან რუსეთთან გაცილებით უფრო წამგებიან პოზიციაში, ვიდრე ეს იყო 2008 წლამდე. რა უნდა ექნა ამ შემთხვევაში ხელისუფლებას იმისთვის, რომ არ უნდა დაებიჯებინა, არ უნდა დაებიჯებინა ხელისუფლება? ყოველთვის ვამბობდი და ეხლაც გავემეორებ, პასუხისგებელია იმაზე, რომ ამ ქვეყანას ვერ არიდა ის ფართომასშტაბიანი აგრესია, რომელიც განხორციელდა ჩვენ ქვეყანაში. ხელისუფლებას ჰქონდა იმისი რესურსი, რომ დიპლომატიური გზებით ეს კონფლიქტი და ეს ომი აერიდებინა, უბრალოდ იქიდან განხორციელებულ, დაგეგმარებულ კონკრეტულ ოპერაციაზე ხელისუფლების მხრიდან იყო მილიტარისტული რიტორიკა. პასუხად, ასეთ რიტორიკის ნიშნები კვლავ გამოჩნდა დღეს, რომ ყველა სახლში, ყველა სოფელში, ყველა კორპუსში ჩვენ გვეყოლება სახალხო ლაშქრები, რომლებიც დაიცავენ თავის სახლებს და იქ რაღაცამის წაქეზება, პროპაგანდირება მიდის, რომ ბოლო კაცი დადგება. ეს რეზერვის თემა კიდე ცალკე განხილვის საგანია, მაგრამ აუცილებლად მინდა შევეხოთ ჩვენ. კი, აუცილებლად, მაგრამ მე ნამდვილად შემიძლია გითხრათ. პირველ რიგში უნდა გაკეთდეს უზრუნველყოფა იმისი, რომ მოხდეს დეესკალაცია გრძელვადიანად. ეს ანუ რას გულისხმობ? დიდი ბოდიში მოდით დავკონკრეტოთ, ის რომ ხელისუფლება ასეთ განცხადებებს აკეთებს რეზერვთან დაკავშირებით, რომელთან დაკავშირებითაც თქვენი პარტიის ლიდერს აქვს სხვა შეფასება, ის ამბობს, რომ ეს არ არის სინამდვილეში რეზერვი. თუმცა მაგას არ აქვს ახლა მნიშვნელობა, მნიშვნელობა იმას აქვს. თქვენი აზრით, ეს საგარეო საფრთხეს უქმნის საქართველოს? თუ ხელისუფლება მოუწოდებს ადამიანებს წავიდნენ თქვათ ნებაყოფლობით რეზერვში, მილიტარისტული ამ შემთხვევაში რაიმე დაძაბულობის ესკალაცია ხდება? მოდით ესეთი რაღაცა არ უნდა იყოს მზად მოსახლეობა თავისი ქვეყნის დასაცავად? თავისი ქვეყნის დასაცავად, რომ უნდა იყოს ყველა ნებისმიერი ქვეყანა მზად და ნებისმიერი ქვეყნის შეერაღებული ძალები, მოსახლეობაც ასევე, ეს მე მგონი ეჭვის საგანს არ წარმოადგენს. უბრალოდ როდესაც ხელისუფლების მხრიდან, უშუალოდ პირველი პირის მხრიდან, მიზან მიმართულად, კონკრეტულად, დაგეგმარებულად მიმდინარეობს ისეთი რიტორიკა, რომელიც არის მიმართული ჩვენი ყველაზე დიდი მეზობლის, ანუ ტერიტორიულად გულისხმობ რუსეთის მიმართ, როდესაც შეარაღების ფონზე, როდესაც სამხედრო ტექნიკის ფონზე, სამხედრო ფორმაში გამოწყობილი, ცხათაშორის რაღაც ლათინურ ამერიკულ ტიპის დიქტატორებს სულ და უფრო ემსგავსება ამეთი ჩვენი ხელისუფლება, ასეთი ტიპის განცხადებები, მე გეტყვით პირდაპირ, ხელს უშლის ჩვენს პარტნიორებს ნატოში და ამის შესახებ ძალიან კარგად და მკაფიოდ ეუბნებიან ისინი შემდგომში, როდესაც ეძლევათ შესაძლებლობა. გახსოვთ, ცოტა ხნის წინ უშიშროების საბჭოს დივანმა გიგა ბოკერიამ ეხო მასკვისთან გაკეთებულ ინტერვიუში შემდგომ იქ განმარტებები განახორციელეს, მაგრამ ეს აღქმული იყო მაინც როგორც ასევე საგანგაშო სიგნალი იმისა, რომ ხელისუფლებამ მოუმატა ასეთი ტიპის რიტორიკას. მე ყოველთვის მივესალმები და შემიძლია გულწრფელად გითხრათ, რომ ყველა ქვეყნის პასუხისგებლობის მქონე ხელისუფლებამ უნდა იზრუნოს საკუთარი ქვეყნის თავდაცვის უნარიანობაზე. მაგრამ ამას არ ჭირდება ისევე როგორც ყველაფერს პიარი, პროპაგანდა, ტელეეკრანების წინ და უბრალოდ ამ გამოწყობილი ადამიანების თვალწინ რაღაცების დემონსტრირება. ამას ჭირდება საქმიანი მიდგომა. ირაკლი ალასანიას განცხადების მერე კი არ უნდა დაიწყონ სირბილი მთელს ქვეყანაში და სოფელ და შეგროვება ამ ადამიანების, რათა ისიც მიჩქმალონ ის, რაც იყო იქ
სამეგრელოში იმ მისამართებიდან მათ მოუწიათ სხვაგან განთავსება, აღმოჩენილი არის, მადლობა თქვენ ჟურნალისტებს, რომ აღმოჩენილი არის კონკრეტული ადამიანები, რომლებიც ასევე ვერ განმარტავენ რა აქვთ მათ საერთო იქ საძმოებად ხედან და იყრიბებიან. თუმცა ბანალექსი ეს კადები ნახა მაყურებელმა და ეს ინფორმაციაც პრინციპში ცნობილია, თუმცა საინტერესოა ერთი რამ, ეს განცხადება ალასანიამ გააკეთა დიპლომატიურ კორპუსთან, მათგან მე ყოველ შემთხვევაში შეიძლება ვცდები თუ ვცდები შემისწორეთ, არანაირი გამოხმაურება ამაზე იმასთან დაკავშირებით, რომ დაედასტურებინათ ეს ინფორმაცია ან რაღაცა გაფრთხილების მსგავსი ყოფილიყო ხელისუფლების მართ, მე ეს არ მახსოვს. ფილიპ დიმიტროვმა ჩემს ეთერში გააკეთა საკმაოდ ორაზროვანი განცხადება, რომელსაც ძალიან დიდი თუ არა ყოველ შემთხვევაში სკანდალი მოყვა შემდეგ მედიაში, მაგრამ ფაქტია ერთი რამ, მიუხედავად მათი დამოკიდებულებისა ამ თემის მიმართ, დასტური, რომ მართლაც ასეთ სამხედრო ფორმირებები არსებობს, არ ყოფილა ყოველ შემთხვევაში ოფიციალურად და არც ევროკავშირის დამკვირვებლების მხრიდან, რომლებიც საქართველოს ადმინისტრაციულ საზღვართან იმყოფებიან, ინფორმაცია ამის შესახებ არ გავრცელებულა. მაგრამ დაუბრუნდით ისევ იმ გადაცემას, რომელსაც შემდგომ ასევე ძალიან პოპულარული გახდა ბოლო პერიოდში თარგმანში დაკარგვა რაღაც მნიშვნელოვანი ელემენტების, არც უარ უკია მე თუ სწორად მახსოვს ბატონ დიმიტროვს. მან ცალსახად განცხადა, რომ ის დამკვირვებლებს ყოველ შემთხვევაში რეაქცია ამაზე ოფიციალური არ ქონია. მაგრამ ისიც ფაქტია. აი, აქედან გამომდინარე საუბრობ და არა იქიდან გამომდინარე თუ რა პოზიცია დაიჭირა და უშუალოდ იმ დროს ევროკავშირის. და ისიც ფაქტია, რომ ამ დრომდე კანტიკუნტად, ვიდრე ირაკლი ალახსანია გააკეთებდა განცხადება, სადღაც 2011 წლის ნოემბერში გააკეთა განცხადება თურმე ამირან გულში მღეროდა გივი თარგამაძემ, სადღაცა დაუდიათ თავისთვის დოკუმენტი, რომელსაც ყველა ელემენტარულ დოკუმენტს ადევს გრიფით საიდუმლო, შემდგომში ირაკლი ალასანიას განცხადების შემდგომ გააკეთა განმარტება ეროვნული უშიშროების საბჭოდან, რომელღაც დეპარტამენტის ხელმძღვანელმა, რომ ასეთი კონცეფცია მუშავდება და ამას შემდეგ უკვე მოყვა უკვე კლასიკად ქცეული პრეზიდენტის ესეთი ტრადიციული რიტორიკა, რომელიც თან ახდა ესეთ მუქარანარევ განცხადებებს უკვე მუმიებიდან თხუნელებამდე, თხუნელებიდან კატებამდე და ასე შემდეგ. ამ უკვე ამ სიფრთხეში ის რეზერვ შეეხებავ ეს ეს პრეზიდენტი, მაგრამ ამ სიფრთხეში დიპლომატების რეაქციაზე რა სიტყვით? თუ რეაქციობაზე უბრალოდ. არა, ნამდვილად მე შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენ და მე თან არ იყო შემთხვევით, რომ ალასანიამ სწორედ დიპლომატებთან გააკეთა. დიახ, და ირაკლი ალასანიას ამ განცხადებისადმი, ირაკლი ალასანიასადმი, აქ ჩვენ მხარდაჭერას არ მითხოვდით, ჩვენ მითხოვდით, ჩვენი მიზანი იყო პრევენცია. ამ ხარდაჭერის გარეშე პრევენცია. დიახ, ამ პრევენციას ჩვენ დღეს ვაკვირდებით უკვე, რომ ამ ჩვენმა განცხადებამ თავის შედეგს კონკრეტულად მიაღწია ის ფაქტი, რომ ადამიანების კონკრეტული მისამართებიდან რედისლოკაცია მოხდა, ვიტყვი ესე, იმიტომ რომ ისინი ერთი ადგილიდან მეორე ადგილას, ის ადამიანები, რომელიც გადაეცა სიაში, რომლებიც იყვნენ შინაგან საქმეთა სამინისტროს მაღალჩინოსნებთან ერთად, იყვნენ წარსულში ნასამართლები ადამიანები, იმ ადამიანებს უწევდა თავის მართლება, რამე თუ რა კავშირი, რა შეხება შეიძლებოდა ქონოდა და ვერცერთი ვერ განმარტავდა. ამას რატომ ყო ასეთი დიპლომატიური დიპლომატების რეაქცია კიდევ გავმეორებ. მე მოგახსენებ თქვენ, რომ დიპლომატები, მეც შემიძლია ეს დავადასტურო როგორც წარსულში დიპლომატმა, რომ არ არის სავალდებულო, რომ დიპლომატმა კონკრეტულ ვითარებაში, კონკრეტულ შემთხვევაში გამოვიდეს საერთაშორისო თანამეგობრობა ვერ დააყენებს კონკრეტული ქვეყნის ხელისუფლების ან რომელიმე წარმომადგენლის პასუხისგებლობის საკითხს. ისინი ვალდებული არიან ურჩიონ თავისი ინფორმაცია შეატყობინონ დროულად და იქნება ეს დახურული გზებით თუ ღია გზებით. მე მინდა მოგახსენოთ, რომ დღეს ამ დღეებში გაიმართა ვაშინგტონში საქართველოს ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის ქარტიის ფარგლებში დემოკრატიაზე მომუშავის გუფის შეხვედრა. იქ ბატონ გიგა ბოკერიას მე რამდენადაც ვიცი ჩემი ინფორმაციით, საკმაოდ ძიმე და საკმაოდ სერიოზული საუბარი ჰქონდა სახელმწიფო დეპარტამენტის მდივნის მოადგილეებთან და სხვა მაღალჩინოსნებთან კონკრეტულ ვითარებებთან დაკავშირებით და იმ განცხადებებთან დაკავშირებითაც, რომელსაც ბოლო პერიოდში არ ერიდება მიხეილ სააკაშვილი. ძალიან საინტერესო ინფორმაცია, პრაქტიკულად რო აღარ გვრჩება რომ განვავრცოთ. ძალიან დიდი მადლობა.